მოგესალმებით შემოკარგებო თქვენი მყოფებით ტაროს სამყაროს არხზე. სანამ შეკითხვას დავცავდეთ ტაროსთან, გამოიწერეთ ტაროს სამყაროს არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ ჩემს მიერ ატვირთული ვიდეო არ გამოგრჩეთ. რაც შეეხება დღევანდელ შეკითხვას, დღეს ტაროსთან დავცავთ ასეთ შეკითხვას. უფრო სწორად, ეს შეკითხვა ერთმა ქალმა გამომიგზავნა და მას აინტერესებს, მის ოჯახს აქვს თუ არა გაკეთებული რაიმე სახით ჯადო, ასე ვთქვათ. კარგი იქნებოდა ამ ქალს დაეწერა, მე უგლე ყავს თუ არა, მაგრამ მე ასეთნაირად, ასეთი სქემით გავშლი დღეს ტაროს. ესე იგი, ჯადოს გაკეთება მამაკაცის ხაზით და ქალის ხაზით. ანუ ესე იგი, წინაპრებსაც ხომ შეეძლოთ ვთქვათ გაეკეთებინათ ჯადო ოჯახზე და აი ეს უნდა გავარკვიოთ ჩვენ. ესე იგი, ეს წინაპრები მამაკაცის წინაპრები არიან თუ ქალის მხრიდან არიან წინაპრები, მშობლები, ბებია ბაბუები, გესმით? ასე რომ ვეცდები ყველანაირად გაქცეთ პასუხი. ჯერ პირველი შეკითხვა იქნება ასეთი ტაროსთან: არის თუ არა გაკეთებული ოჯახზე რაიმე სახით ჯადო? ცითრა არის, მე ბევრ ვარიანტს არ გავშლი, რამდენადაც ვფიქრობ, რომ ბევრი საუბარი დამჭირდება თითოეულ ვარიანტზე და ძალიან ბევრ დროს წაიღებს. ამიტომ მოდით მე გავშლი სამ ვარიანტად ტაროს კარტს და ამ სამი ვარიანტიდან ამოირჩიეთ რომელიმე. გარდა ამისა, სხვა ვარიანტებსაც მოусმინეთ, იქნებ რომელიმე ვარიანტი რეზონირდეს თქვენს არსებულ სიტუაციასთან და ის ვარიანტიც იქნება თქვენი. აი ეს სამი ვარიანტი, რომელი ვარიანტისკენაც მიგიწევთ გული და გონება, ის ამოირჩიეთ: პირველი, მეორე და მესამე ვარიანტი. ეხლა ამ კარტებსაც შევურევ საერთო დასტას და გავშლი სათითაოდ თითოეული ვარიანტისთვის. შეკითხვა არის ასეთი: არის თუ არა გაკეთებული ოჯახზე მაგია, ჯადო? არის თუ არა ოჯახზე გაკეთებული ჯადო თქვენს ოჯახზე? არის თუ არა თქვენს ოჯახზე? ამოვარდა კარტი, თვითონ ამოვარდა კარტი. ისეთ, აი ამ კარტის მიხედვით კი ვიტყოდი, რომ არის გაკეთებული. კარგით, მაშინ შევუდგეთ საქმეს. ესე იგი, ჩვენ ახლა უნდა გავარკვიოთ ჯადო გაკეთდა წარსულში და მოყვება ეს ჯადო ამ ოჯახს, თუ ჯადო გაკეთებულია უახლოვეს. ესე იგი, ჯადო შეიძლება იყოს გაკეთებული ღრმა წარსულში, ანუ ჩვენი წინაპრების მიერ, გესმით? და აგრეთვე სულ უახლოვეს წარსულში. ესე იგი, ჩვენ ახლა აქ როგორ უნდა მოვიქცეთ? მე მინდა გავარკვიო ეს ჯადო არის გაკეთებული მამაკაცის ხაზით მოდის თუ ქალბატონის ხაზით მოდის. ანუ მოდით ასეთი სქემით გავშლი მე კარტს. ქალბატონი, მამაკაცი. მე რომ ზუსტად ვიცოდე, ესე იგი, ამ შეკითხვის დამსმელს ყავს თუ არა მეუღლე, მაშინ უფრო კარგი იქნებოდა, მაგრამ მე ახლა ზეპირად ვაკეთებ ამას ვარაუდის დონეზე. ნუ შეიძლება ეს მეუღლე არ იყოს, მაგრამ დაუშვათ ძმა იყოს, ან ბიძა იყოს, ან ბაბუა იყოს, ხო გესმით? მაგრამ ჩვენ გვინდა ახლა გავარკვიოთ, მამაკაცის ხაზიდან მოდის, მამაკაცის წინაპრებიდან მოდის ეს ჯადო თუ ქალბატონის წინაპრებიდან. კარგით, ეს არის ქალბატონი, ეს არის მამაკაცი, იბატონო.
ესე იგი ასე აქციოთ მაგას და ეს გავდოთ გვერდზე. ქალის ბებია და ბაბუა. ქალის ბებია და ბაბუა. ქალის ბებია და ბაბუა. შემდეგ ქალის მშობლები. ქალის დედა და მამა. ანუ როგორც ხედავთ, მარჯვენა მხარეს მამაკაცები არიან. ესე იგი, ქალის ბებია და ბაბუა, ქალის დედა და მამა. აქეთკენ მეუღლე ან ოჯახის მამაკაცი. მამაკაცის ბებია და ბაბუა და მამაკაცის დედა და მამა. დედა და მამა. ეხლა მე ამოვატრიალებ ამ კარტებს. ეს არის ქალი და ეს არის ქალის ბებია და ბაბუა. ქალის დედა და მამა. ქალის დედა და მამა. მამა. ეხლა დავიწყებ გარკვევას. ბებიის მხრიდან მოხდა ჯადოს გაკეთება ოჯახზე თუ ბაბუის მხრიდან? არა, ბებია გამოირიცხა. ბაბუის მხრიდან ბაბუაც გამოირიცხა. დედა და მამა. დედის მხარეც გამოირიცხა. და მამა. აი, მამის მხარეს უფრო ვფიქრობ, რაღაც კარმული კარტი ამოვიდა, კარმული კარტი მამის მხრიდან. მოდით აბა, ესე იგი, ვის შეეძლო ვთქვათ ჯადო გაეკეთებინა ამ ოჯახისთვის? მამის მხრიდან მე არ ვამტკიცებ ეხლა, რომ მამის მხრიდან არის ჯადო გაკეთებული. უბრალოდ კარმული კარტი ამოვიდა. ვნახოთ აბა, ვის შეეძლო გაეკეთებინა მამის მხრიდან ჯადო? არა, მამის მხრიდანაც გამოირიცხა. ეს არ არის ის კარტი, რომ ჩვენ ვამტკიცოთ, რომ ჯადო გაკეთდა მამის მხრიდან. ანუ ესე იგი, აქედან გამომდინარე, ქალბატონი არის საკმაოდ, თვითონ ვინც დამისვა ეს შეკითხვა, ქალბატონი არის დაფიქრებული და შეწუხებული აი არსებული სიტუაციით, რაც ხდება თავის ოჯახში. ხო, ეს არის მეუღლის ან იმ ოჯახში მამაკაცის კარტი, როგორც ვთქვით, ეს არის ქალბატონი, ეს არის მამაკაცი. მამაკაცი. მამაკაცის მხრიდან. მამაკაცის ბებია და ბაბუა. მამაკაცის ბებია და ბაბუა. და დედა და მამა. დედა და მამა. დამატებითი კარტებით გავიგოთ რა ხდება აბა ბებია ბაბუაზე. ბებია საკმაოდ ბრძენი ქალი იყო, ბაბუის ხაზიც საკმაოდ წესიერი ოჯახი, კულტურული და პატიოსანი ოჯახი. ეს ბებია გამოირიცხა და ბაბუა. ბაბუა საკმაოდ ტრაგიკული ცხოვრება გადაუვლია, მაგრამ მაგია აქ არ ჩანს, ასე რომ ბაბუაც გამოვთიშეთ. რაც შეეხება დედას და მამას, დედის მხარე ცოტა მძიმე ცხოვრება ჩანს. მამაკაცის დედის მხარე მძიმე, სევდიანი.
მძიმე სევდიანი მძიმე ცხოვრება. დედის მხარემ საკმაოდ მძიმე გზა გაუვლია ამ ქალს, ამ ქალბატონს, მაგრამ ეს არ არის იმის კარგი, რომ ჩვენ ვამტკიცოთ, რომ აგარი მაგია გაკეთებული. Da, ესე იგი დედა და мама, ესე იგი მამაკაცის დედა და мама. მაინტერესებს ახლა ჩვენ ვარკვევთ რომელი ხაზით შეიძლება და გაკეთებულიყო ჯადო ოჯახზე. Ara, ესეც გამოირიცხა. ესე იგი. ოჯახი, ხო? გალბატონი და აი ეს ქმარი. აი ამ მეუღლის მდგომარეობას ვერ ვხედავ, კარგ მდგომარეობას, მე მშვიდობიანი მდგომარეობა ეს არ არის. მოდით ახლა ჩვენ ასე გავაკეთოთ, ჩვენ ესე იგი წარსულში წარსულზე გავშალეთ კარტი და წარსული სუფთა. მოდით ახლა ვნახოთ ეხლანდელ დროში, ვის შეიძლება და გაეკეთებინა ჯადო ამ ოჯახზე. ვის შეიძლება და გაეკეთებინა ჯადო ამ ოჯახზე. ისიც რა არის, ახლა ჯადოს ვამბობთ, ჯადოს ვეძახით, თორემ მე პირადად, როგორც ეზოთერული ცოდნის მიმდევარს, ეს არის ენერგიები, უარყოფითი და დადებითი ენერგიები. უარყოფითი ენერგიები, რომლებიც დამანგრეველად მოქმედებენ ადამიანის ცხოვრებაზე, ხო? ეს არის შური, აგრესია, რომელსაც გვიგზავნიან ჩვენ ადამიანები, ხო? შეიძლება ქვეცნობიერად ჩვენც გავუგზავნოთ სხვა ადამიანს აი ესეთი უარყოფითი ენერგია. ხო, ესე იგი, ამ შემთხვევაში მე ვხედავ აქ ძალიან უარყოფით პიროვნებას, ძალიან უარყოფით, რომელსაც შეიძლებოდა რომ დაეზიანებინა ეს ოჯახის, აი ამ ოჯახის ენერგოინფორმაციული ველი. ძალიან ძლიერი მამაკაცია. მამაკაციდან შეიძლება მოდიოდეს აი ეს ენერგია, ასე ვთქვათ, ჯადო არა, მაგრამ ეს ენერგია მამაკაციდან. ძალიან იცით როგორი მამაკაცია, რომ აი უშიშარ, რომ არაფრის არ ეშინი, აი შეიძლება ითქვას ყველაფერზე მაღლა აყენებს თავის თავს, შეიძლება ითქვას ღმერთიც კი არ არსებობს მისთვის. ღმერთი არ არსებობს მისთვის. აი რო იტყვენ ხოლმე უღმერთო, უგულო. აი ესეთი მამაკაცია. და სხვადასხვა საკმაოდ საშიში, მამაკაცი. და რა ვიცი, ამ ქალბატონს ვეტყოდი, რომ ფრთხილად იყოს. და რაც შეეხება ახლა ამ ჯადოდან განთავისუფლება, ძალიან მარტივად შემოკარგო, ძალიან მარტივად. სიყვარულის ენერგია აშთობს და ანადგურებს ყველანაირ ნეგატიურ ენერგიებს. ილოცეთ, შემოკარგო. რატო არიდებთ თავს ლოცვას? განაცეთი ძნელია, რომ სამყაროს წინაშე წარმოთქვათ ლოცვები? ასეთი ძნელია? წარმოთქვით, თუნდაც თქვენი სიტყვით წარმოთქვით, შემოკარგო, რომ სამყარომ დაგინახოთ, რომ თქვენ მას თვლით რაღაცად, გესმით, რომ სამყარო არის თქვენი მფარველი. ეს თქვენ უნდა გააცნობიეროთ. თქვენ. ჩვენ ვართ სამყაროში და სამყაროა ჩვენში, ხო? ჩვენ თუ ცალკე დავაყენებთ ჩვენ თავს სამყაროდან განცალკევებულად, მაშინ სამყაროც მივატოვებს და შეწყვიტავს ჩვენს მფარველობას. ეს ძალიან გაგვიჭირდება ასე ცხოვრება, ძალიან ძნელი იქნება ასეთი ცხოვრება. ამიტომ გამოხატეთ თქვენი განწყობა სამყაროს მიმართ, რომ მოითხოვეთ სამყაროდან დახმარება და თქვენ ნახავთ, როგორ დაგეხმარებათ ის. ნახავთ. თქვენივე სიტყვებით წარმოთქვით, რომ დაიცავი ღმერთო, ჩემი ოჯახი, განთავისუფლე აი ამ უარყოფითი ენერგიებისაგან, ვინც არის, რაც არის. აპატიე, შეუნდე იმ ადამიანს, ღმერთო მაღალო, შეუნდე იმ ადამიანს, ვისაც ჩვენი შურს, ვინც ჩვენს მიმართ უარყოფითად არის განწყობილი, შეუნდე ღმერთო, მთელი გულით და სულით გთხოვ, შეუნდე. გესმით? აი ესეთი სიტყვებით. განაცუდ კი არ უნდა უსურვოთ იმ ადამიანს, არა შემოკარგო. ის ადამიანიც თავის მხრივ განწირულია და ის მოითხოვს თქვენი მხრიდან დახმარებას.
დახმარებას იმითი, რომ თქვენ უნდა გამოიჩინოთ მის მიმართ აი ესეთი როიტყვიან კეთილი განზრახვა, ის თუ ცუდ ენერგიებს გიგზავნით, თქვენ უნდა დაახვედროთ კარგი ენერგიები და თქვენ დაინახავთ, რომ მოხდება სასწაული. იმიტომ რომ როგორც აგიხსენეთ, უარყო ნეგატიური ენერგიები ვერაფერს ვერ შვებიან დიდი სიყვარულის წინაშე. პოზიტიური ენერგიები იმდენად ძლიერია. თუ თქვენს ოჯახზე რამე ცუდი ხდება, ეს თქვენი არასაკმარისი რწმენისა და არასაკმარისი სიყვარულის და პოზიტივის ბრალია. გესმით? თქვენში არ არის ის საკმარისი როიტყვიან ღვთისმიერობა, ეკლესიურობა, სამყაროსთან ახლოს არ დგეხართ. გესმით? და დიდით სამყაროსთან ახლოს და ნახავთ თქვენ როგორ დაცულები იქნებით. ნახავთ, თქვენ თვითონ დარწმუნდებით, რომ თქვენ არ გაგეკარებათ არავითარი ნეგატიური ენერგია. და შური და აგრესი ხო საერთოდ არ გაგეკარებათ. და როგორ დასადგურდება თქვენს ოჯახში მშვიდობა და როგორ დაალაგდება ყველაფერი, ამას თქვენი თვალით ნახავთ. ამას თქვენ თვითონ შეიგრძნობთ. ხო, აი ეს იყო პირველი ვარიანტი. მინდა გისურვოთ მშვიდობა და ღვთისმფარველობა. მეორე ვარიანტი. აქაც ესევე, ჯერ გავიგოთ, ესე იგი, წარსულში თუა გაკეთებული, ბებია ბაბუებიდან და თქვენი მშობლებიდან. ქალი, მამაკაცი. ქალის ბებია და ბაბუა. ბებია და ბაბუა. ქალის მშობლები, დედა და მამა. თუ ამ ქალბატონს მეუღლე ყავს, მაშინ ეხლა მეუღლის ბებია და ბაბუა. ესე იგი, ჩვენ ეხლა ვარკვევთ, რომელი ხაზიდან მოდის ეს ნეგატივი, ეგრეთ წოდებული ჯადო. ქმრის ბებია და ბაბუა და დედა და მამა. ეხლა გადმოვატრიალოთ კარტი. ქალბატონი, მამაკაცი, ბებია და ბაბუა და მამაკაცის ბებია და ბაბუა და მამაკაცის მშობლები, დედა და მამა. ეხლა ჩვენ გავარკვიოთ, რომელი მხრიდან, რომელი ხაზიდან შეიძლება და წამოსულიყო ჯადო თქვენს ოჯახზე, წინაპრებიდან. ბებიას ხაზიდან. აბა ნახოთ ბებიას ხაზი რა შვება. ო ბებია, ბებიას რაღაცა უეშმაკია. ბებიას მხრიდან. მოდით აბა შევამოწმოთ ახლა ბაბუაც. ბაბუა არა. ბაბუა გამოვრიცხეთ. ახლა მშობლები. იცით რა არის, აი აქ მშობლებსეც გავამახვილებ ყურადღებას მერე. და არა, ესეც გამორიცხულია. კარგი. ხო. ეხლა მამაკაცისას მივხედოთ. მამაკაცის ბებია და ბაბუა. ბებია ძალიან ისეთი, ასე ვთქვათ, გაჭირვებული ცხოვრების ქალი იყო. ის არ გააკეთებდა არავითარ მაგიას, არ გააკეთებდა, იმიტომ რომ იმას თავისი ცხოვრება ჰქონდა ისეთი გაჭირვებული, რომ და არც შეიძლება ითქვას, არც კი ექნებოდა იმისი დრო და იმისი ხალისი და იმისი ინტერესი, რომ ვინმესთვის გაეკეთებინა ჯადო. ეს ბებია, ბაბუა. ეს გამორიცხულია, ბაბუა არა. ბებიაც გამოირიცხა. ეხლა მშობლები, მამის მხრიდან მშობლები. არა, ესეც გამოირიცხა. დედა და მამა. დედა და მამა. ხო, ეხლა ნახეთ რა ხდება მეორე ვარიანტში. დარჩა ბებია. აი ბებიაზე მაქვს ეძი. დედის მხრიდან. ანუ ქალბატონის მხრიდან. ქალბატონის მხრიდან, აი ამ
ბებიაზე მაქვს ეჭვი, რომ აი აქედან მოდის ჯადო, იცით? აი ტაროს კარტი რაღაც აი ესე აჩვენებს. ძალიან საკმაოდ ძლიერი ჯადო, თქვენ წარმოიდგინეთ, საკმაოდ ძლიერი. აი რო იტყვიან ხოლმე საფლავის წევლაო. აი რაღაც აი ისეთი კარტია. მაგრამ ეს არაფერი საშიში არ არის, ამას აგიხსნით როგორ დააღწიოთ თავი, ყველაფერს კარგად დააღწევთ თავს, ნუ გეშინიათ და დედის მხრიდან, ამ ქალბატონის დედის მხრიდან, იცით რა ჩანს? აი ცოტა არ იყოს დაუნდობლობა, მაგრამ არა, ეს ქალი არ იყო ჯადოს და იმის გამკეთებელი. უბრალოდ რა, უფრო ენერგია მოდის ცუდი აი ამ ქალბატონიდან, ამ ხანში შესული ქალბატონიდან უფრო ენერგია, ესენით უარყოფით ენერგიას გრძნობ ამ ქალბატონიდან. აი ეს არის, მეტი არაფერი. ხო, აი ეს იყო, ეს არის მეორე ვარიანტი. ეხლა რაც შეეხება როგორ უნდა დააღწიოთ თავი, თუ მოდით ეხლა ესე იგი თქვენი ოჯახის ეხლანდელი მდგომარეობა. იცით რა არის? თქვენ უკვე ცდილობთ, რომ რაღაცები იღონოთ თქვენი ოჯახის აი ენერგიების გასაწმენდად. გაქვთ გარკვეული ცოდნა და რაღაცებს აკეთებთ. მოდით აბა ვნახოთ ეხლა თქვენი ეხლანდელი ოჯახის მდგომარეობა. ხო, თქვენი ეხლანდელი ოჯახის მდგომარეობა უსიამოვნებაა თქვენს ოჯახში. რაღაც აი შფოთვა, რაღაც რაც არ წყნარდება და არ მშვიდდება, იცით? აი როიტყვენ დუღილია ოჯახში, თქვენს ოჯახში არის დუღილი, ჩუმი, ხანდახან შფოთვარეც, შემაწუხებელი, რაც არ განებებთ თავს. რაღაც აი უსიამოვნება, რაღაცა ერთმანეთში რაღაც გაუგებრობა. რა თქმა უნდა, ამ სიტუაციასაც არეგულირებს ლოცვა. ლოცვის ზალა არის უზარმაზარი, ლოცვის ზალა. როცა ლოცულობს ადამიანი, ხო, თუნდაც თავისი სიტყვებით, რომ აი რომ წაიბუტბუტოთ სამყაროს წინაშე, ღმერთის წინაშე, რომ წაიბუტბუტოთ მაინც თქვენი სიტყვები, ხო, მერთო მიშველე, მერთო გადაარჩინე ჩემი ოჯახი, მთელი გულით რომ წარმოთქვათ ეს სიტყვები, ეს უკვე ესმის სამყაროს, ღმერთი უკვე ამითი კმაყოფილია თქვენი, რომ თქვენ გახსენდებათ ის, და აი დაუყოვნებლივ იწყება უკვე თქვენი დახმარება აი მომენტიდან, როცა ადამიანი წარმოთქვამს ამ სიტყვებს, ღმერთო მიშველე. რაც უფრო ხშირად წარმოთქვათ ლოცვებს, რაც უფრო ხშირად წარმოთქვათ, გადაისახავთ პირჯვარს, უფრო ახლოს უახლოვდებით სამყაროს. ვერც კი წარმოიდგენთ, იცით, დარეგულირდება და ისე ჰარმონიზირდება ყველაფერი. ჰარმონიზაცია მოხდება, ურთიერთგაგება დალაგდება ოჯახის წევრებს შორის. ხო, ეს იყო მეორე ვარიანტი. გისურვებთ ჩემო კარგ მშვიდობიან ცხოვრებას და კბილ ცხოვრებას და ურთიერთგაგებას. და მესამე ვარიანტი შეკითხვა არის ასეთი: არის თუ არა გაკეთებული მაგია ოჯახზე და როგორ უნდა დააღწიოთ თავი? მესამე ვარიანტი. ესე იგი, შეგახსენებთ, რომ ვაკეთებ ასეთი სქემით: ქალი, მამაკაცი, ანუ ოჯახის ქალი, ოჯახის მამაკაცი. მე არ ვიცი, ესე იგი, ვინც უყურებთ აი ამ ვარიანტებს, თქვენ თვითონ განსაზღვრეთ ეხლა ეს მამაკაცი თქვენი მეუღლეა თუ ვინ არის. ყოველ შემთხვევაში ოჯახში მამაკაცი და ეს კიდე ქალბატონი. ხო, ესე იგი, ჩვენ ვარკვევთ წინაპრებიდან არის ეს ჯადო გაკეთებული თუ ახლო დასულიდან. ესე იგი, ბებია ბაბუა, ქალის ბებია ბაბუა და ქალის ისა დედა და мама. ეხლა მამაკაცის ოჯახში
მამაკაცი ხომ არის? იმ მამაკაცის ბებია და ბაბუა. მამაკაცის ბებია და ბაბუა. და მამაკაცის მხრიდან დედა და мама. დედა და мама. ხა მოგადრიალოთ. ეს ქალბატონია. ქალბატონის ბებია და ბაბუა. ქალბატონის მშობლები დედა და мама. მამაკაცი. მამაკაცის ბებია და ბაბუა. და მამაკაცის დედა და мама. დედა და мама. ახლა გადავხედოთ ქალის წინაპრებს. ქალის წინაპრები, ქალის ბებია. მოდით აბა ვნახოთ ქალის ბებია, რაიეშმაკა. დასულში. არა, გამოირიცხა ქალის ბებია. აბა ქალის ბაბუა, ქალის ბაბუის მხრიდან ესეც გამოირიცხა. ქალის დედა. ესეც გამოირიცხა. ქალის мама. ესეც. აი ქალის მამის მხრიდან, ქალის მამის მხრიდან კიდევ ცოტა მაქვს ეჭვი რაღაცა, მაგრამ ეს არ არის მაგია. ეს არ არის მაგია, უბრალოდ მოდის ნეგატივი, რაღაც უარყოფითი ენერგია, კარმული, კარმული ენერგია გადმოდის, რომელიც უშლის ხელს დაწყვილებას. გესმით? დაწყვილებას უშლის ხელს. რაც კლავს ყველანაირ ურთიერთობას ქალსა და მამაკაც შორის. აი აქედან უნდა გაიწმინდოთ თქვენი ოჯახი, ქალბატონო. რაც შეეხება ახლა მამაკაცს ამ ოჯახიდან. აბა ვნახოთ. მამაკაცის მხრიდან ბებია, ბებია გამოირიცხა. მამაკაცის მხრიდან ბაბუა. აი ბაბუა, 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 მაგრამ ხა თვითონ ეს მამაკაცი არ ამგონია, რომ თვითონ მამაკაც გაეკეთებინა ეს ჯადო. უბრალოდ აი ამ ბაბუის მხრიდან მოდი. ძალიან ცუდ დროს დამიჭდა მობილური. რამინაირად ვეცდები, რომ აზრი მოვიგრიბო. ერთი ძამით გადავხედო კარც. ხო, ესე იგი ჩვენ გავჩერდით ბაბუაზე, ბაბუის ხაზიდან. ბაბუის ხაზიდან მოდის ძალიან ისეთი შავმაგიური ინფორმაცია. ძალიან შავმაგიური ინფორმაცია, ძალიან ცუდი ენერგიები ბაბუის ხაზიდან. და რაც შეეხება მშობლები, მშობლები, აბა ნახოთ, შევამოწმოთ მშობლები, დედა და мама. დედაც გამოირიცხა და мамაც, мама. იცით რა არის მამის მხრიდან, ცოტა მამის მხრიდან ცოტა ისეთი ინფორმაცია წამოვიდა, რომ ძალიან ფუჭი, არაფრის მთქმელი, მაგრამ ხანდახან აგრესიული. აგრესიული ენერგია მამის მხრიდან. ეს აგრესია, იცით, არაფრის საფუძველი არ აქვს ამ აგრესიას. კარგით დავანებოთ მამას თავი, ჩვენ აქ საუბარი გვაქვს მაგიის უაკობით ენერგიებზე და მაგიაზე. мама გამოირიცხა, მამის მხარი, მამის მხრიდან არ არის ჯადო გაკეთებული. ესე იგი, დედის მხრიდან, დედის მხრიდან ეჭვი მაქვს, ეჭვი მაქვს, რომ ესე იგი ჯადო არა, მაგრამ უარყოფითი ენერგიები მოდის დედის მხრიდან, რომელიც ხელს უშლის, რომელიც ხელს უშლის დაწყვილებას ოჯახში. შეყვარებულების ურთიერთობას აფუჭებს ეს ენერგია. შეეხება ახლა ამ სიტუაციიდან როგორ უნდა გამოხვიდეთ? რა თქმა უნდა, აქედანაც ლოცვა, ლოცვა და ლოცვა. სანთელი დაანთეთ, ხშირ ხშირად ილოცეთ თქვენი წინაპრებისთვის.
თქვენი წინაპრების სულებისთვის ილოცეთ გესმით. ყოველ კვირა შაბათ დღე არის მიცვალებულის ხსენების დღე. გესმით, ისინი ჩვენგან არაფერს აღარ ითხოვენ გარდა იმისა, რომ ხანდახან სანთელი დავუნთოთ და ლოცვა წარმოვთქვათ და ხანდახან პანაშვიდი გავუკეთოთ ხოლმე ტაძარში. გესმით, არაფერს არ ითხოვენ სხვას. Და ეს ძალიან დადებითად იმოქმედებს თქვენს ოჯახზე და თქვენს ფინანსურ მდგომარეობაზე, თქვენს პირად ცხოვრებაზე, თქვენს მიწიერ ცხოვრებაზე ძალიან დადებითად აისახება. გესმით, თქვენ რომ იზრუნებთ გარდაცვალებულ ადამიანთა სულების ცხონებაზე, გესმით, სამყაროც გაჯილდოებთ ამისათვის. გესმით, ისინიც ლოცულობენ მერე თქვენთვის. აი ენერგიების გაცვლა გამოცვლა ხდება, როგორც სამყაროს დაუწერელი კანონი, რასაც გასცემთ თქვენ, ხო, ისეთი ენერგიები გვიბრუნდება. აი ჩემო კარგო, აი ეს იყო სამივე ვარიანტი. თავის დაღწევა, რა თქმა უნდა, შეიძლება ამ ჯადოებიდან, ეგრეთ წოდებული ჯადოებიდან და ნეგატიური ენერგიებიდან თავის დაღწევა, რა თქმა უნდა, შეიძლება. არაფერი საშიში არ არის. იყავით ეკლესიური, ჩემო კარგო, იყავთ ეკლესიური ნუშეკრცხვებად და ნუმოგერიდებად, პირვრის გადასახვა, ლოცვა რომ წარმოთქვათ, ფსალმუნები რომ წაიკითხოთ, ეს არის აუცილებელი. თუნდაც მედიტაცია რომ ჩაატაროთ, მედიტაცია, ესეც ერთგვარი საშუალება, ანუ ტექნიკა, რომ სამყაროსთან თქვენ მოახდინოთ კავშირი. მთავარია ეს გააკეთოთ. და მერე ნახავთ თქვენ სამყარო როგორ დაგიდგება თქვენ გვერდში, ანუ ღმერთი. ჩვენ ვეძახით ღმერთს, მაგრამ ეზოთერიკოსები ვეძახით სამყაროს. ბატონო, იყოს სამყარო, იყოს ღმერთი. ვისაც სამს ღმერთი, იყოს ღმერთი. ვისაც სამს სამყარო, იყოს სამყარო. მინდა გისურვოთ მშვიდობა, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და თავი დაგეღწიოთ ყოველგვარი ნეგატიური ენერგიებისაგან. მხოლოდ პოზიტივით, მხოლოდ სიყვარულით. ლოცვის ძალა არის ძალიან დიდი. აი ეს გახსოვდეთ ყოველთვის. ლოცვის ძალა მოაწესრიგებს თქვენ ოჯახში ყველანაირ სიტუაციას, გაარეგულირებს ყველანაირ ბოროტ ადამიანს, მოარჯულებს და გადაარჩენს კიდევაც ლოცვის ძალა აი იმ ბოროტ ადამიანს. და ის ბოროტი ადამიანი თქვენს წინაშე დადგება, აი როგორც მოყვარე, ისე მოვა აზრზე, შეიბრალეთ ისინი, შეიბრალეთ, კინო გაბოროტდებით როგორც ისინი არიან, არამედ ილოცეთ მათვის, ილოცეთ რომ გადარჩნენ ისინი, ილოცეთ უარყოფითი ცოცხალი ადამიანებისთვისაც და ილოცეთ გარდაცვლილი ადამიანების სულებისთვისაც. მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, ღვთისმფარველობა ქონოდეთ შემოკარგებო. მომავალ შეხვედრამდე.